მეორე კლასის მოსწავლეები წარმოგიდგენთ ფრანგულ ზღაპარს ჩიტბატონა. შესცივდათ. არავინ იცოდა ცეცხლი სად ეშოვდათ. მზესთან და ცეცხლი ჩამოეტანათ. ჩიტები დიდი თუ პატარა შორმაქსამ დააფურთხო. მეგობრინდები! ყველა ურჩევდა ჩიტბატონას, ნუ წახვალ, პატარა ხარ და დაიღუპები. მეგობარმა მეღურებმა ჩიტბატონას ვერაფრი შეაცვლებინეს გადაწყვეტილება. ჩიტბატონამ ზემდე მალე მიაღწია. მისამ ზემ ჩიტბატონას ნაპერწკალი. იქვე გააფრთხილა ნელა იფრინე. ნუ აჩქარდები, ფთებზე ცეცხლი მოგეკიდება და დაიღუპები. მაგრამ ჩიტბატონა აჩქარდა და ფთებზე ცეცხლი მოეკიდა. ნახევრად დამწვარი ჩიტბატონასთვის. ასე განჩნდა დედამიწაზე ცეცხლი. ჩიტბატონას კი სწორედ ამის შემდეგ აქვს ფერადი ბუმბული. ასე დასრულდა ეს ხაბარი. გესმი, ეს ჩიტბატონას კეთილ ხმოვანი გალობა, ამ ჯადოს ნურიანი ის ყველას გვაცნობს, რომ მეგობარი მთა არის, აი რა მთავარი, გვეკით მოხმე თუ გახავს, ფთები სულაც არ გინდა. მეგობარი გიშველის, მეგობარი გულ ღია, უტყუარი ფთებია, უტყუარი მუხლია.